Suadrem fidob. Suadrem fidob. Și da, dat gășemot goma nanotu de la mazida. Asta e cartul de zălion pevri virusi calacșii romuzet zălion xiratul aparacopt. Da, irtătirti prevenție zgza. Stored aris vaccinația. Da, zostat amazevul aparacopt. Tratepis virusa biaris. Da, rogorșe cu zlema vaccinat prevenția. Țuani studiistu mariari Alexandre Koginava. Zălion didi matloba infecțiologi. Da, moti David scot la paraki infecționisti. David scot la paraki im virusa bze romuzet ahlari სკარცელებული ქალაქში. გამარჯობა. გამარჯობა. მიხარია თქვენი სტუმრობა. მეც ძალიან მოხარული ვარ თქვენთან ყოფნით. ზოგადად შემოდგომა განსაკუთრებით მის მეორე ნახევარი და ზამთარი ასოცირებულია საკმაოდ ბევრი რესპირაციული ინფექციის გავრცელებასთან. მათი სიმპტომები მსგავსია, თქვა და ახასიათებს მშრალი ხველი, ტყელის ტკივილი, ცხვირის გაჭერდვით სურდოთი მიმდინარეობა. Თუმცა მათგან ყველაზე გამორჩეული არის რა თქმა უნდა გრიპის ვირუსი, იმიტომ რომ გრიპი წარმოადგენს ყველაზე საშიშ რესპირაციულ ინფექციას. Როგორც წესი, ძირითადად ვრცელდება ხოლმე ჩრდილოეთ ნახევარსფეროში გვიან შემოდგომაზე და ზამთარში, თუმცა ერთეული შემთხვევები შეიძლება ყოველთვის დაფიქსირდეს. Აქედან გამომდინარე, როგორც აღნიშნეთ, არსებობს გრიპის ყველაზე უფრო ეფექტური პრევენციული საშუალება და ეს გახლავთ ვაქცინაცია. Აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია ვაქცინაციის პროცესი. დაიწყო უკვე ეს ვირუსების შემოტევა, როგორც ბატონო, ვირუსების შემთხვევები მზარდია, მათ შორის ერთეული გრიპის შემთხვევებიც დაფიქსირდა და რომ მოვახდინოთ პრევენცია და თქვა გვიან შემოდგომაზე და ზამთარში არ ქონდეს ბევრი შემთხვევა და განსაკუთრებით ძივე შემთხვევები, ამისთვის აუცილებელია ვაქცინაციის პროცესის აქტიურად ჩატარება. ხშირად სეზონიდან გამომდინარე, ხო, გვეჩვენება, რომ ჩვენ გავცივდით. Და ვამბობთ, რომ უბრალოდ გაციებული ვარ, საბოლოო დროში მე აღმოჩნდება, რომ გრიპი იყო. Როგორ შეიძლება, რომ შევამიცოთ სასარგებლო, რომ გამიჯნონ გაციება ვირუსის გამო? Და საერთოდ არსებობს ეს გაციების ფენომენი, თუ ყველა ვირუსია და ჩვენ გგონია? Ძალიან იშვიათი ფენომენია, შეიძლება, ასე ვთქვათ, თერმორეგულაციის დარღვევის ან ჰიპოთერმიის გამო, შეიძლება რაღაც ესეთი გაციების სიმპტომი მქონდეს, რომელიც არ იქნება ასოცირებული ინფექციასთან. Და ძირითად შემთხვევაში, აი გაციების სიმპტომების უკან დგას რესპირაციული ვირუსები, ეს არის თქვა სხვა კორონავირუსები, რინოვირუსი და ასე შემდეგ. Ხოლო გრიპს რაც შეეხება, გრიპს განსხვავებით სხვა რესპირაციული ინფექციებისგან ახასიათებს უფრო აგრესიული მიმდინარეობა, წვავე დასაწყისი, მაღალი ტემპერატურით, სახსრების, კუნთების ტკივილით, თქვა, შემდეგ ამას ერთვის ხველა, ყელის ტკივილი და ასე შემდეგ. Ანუ სხვა რესპირაციული ინფექციებისგან განსხვავებით, გრიპი არის ბევრად მძიმედ მიმდინარე და აქედან გამომდინარე რისკები გართულებების, სხვა ორგანოთა სისტემების დაზიანების აქვს ძალიან მაღალი. Ამიტომ გრიპის განსხვავება ესე შეიძლება თუ მაღალი ცხელებით დაიწყო და პლუს დაერთო რესპირატორული სიმპტომები, უფრო მეტად საქმე გვაქვს გრიპთან. Და ზუსტად აქედან გამომდინარე, რომ გრიპს აქვს ბევრი გართულება, განსაკუთრებით რისკჯგუფებში, ამიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ მოვახდინოთ მისი პრევენცია. ზოგადი პრევენციული, ასე თქვა, წესები რესპირაციული ინფექციების დროს არის მსგავსი, ეს არის ჰიგიენური ნორმების დაცვა, დისტანცია, თქვა, როდესაც სიმპტომები გვაქვს, რომ სხვა ადამიანებს მოვერიდოთ, იმიტომ რომ ჰაერწვეთოვანი გზით გადამდებია მათი უმრავლესობა, ხოლო გრიპს გააჩნია სპეციფიური პრევენციული, ასე თქვა, საშუალებას და ეს სპეციფიური პრევენციული საშუალება არის ვაქცინაცია და ვაქცინაცია ძალიან მნიშვნელოვანია რისკ ჯგუფებში. ბატონო ალექსანდრა, სეზონის და აი ამ სეზონზე ზამთრის წინ ინფექციონისტებს გარკვეული სტატისტიკა გაქვთ ხოლმე, აი რა ტიპის ვირუსებს უნდა ელოდოთ და იქნება თუ არა ვთქვათ მეტად ან ნაკლებად ეს აფეთქებებს რომ ეწახით. Ამ ზამთარს რას უნდა ველოდოთ? Ამ ზამთარს ერთი რა მონაცემიც გვაქვს, რომ გრიპის ერთეული შემთხვევები ა და ბ გრიპის უკვე დაფიქსირდა, როდესაც არა სეზონურად ხდება გრიპის შემთხვევების დაფიქსირება, ეს მაინც მიგვითითებს იმაზე, რომ ზამთრის პერიოდში შესაძლოა ჰქონდეს შედარებით უფრო საყურადღებო ეპიციტუაცია, ვიდრე თქვა წინა წლებში იყო. ამიტომ აემის მოლოდინი არსებობს არა მხოლოდ საქართველოში, მსოფლიოში, ზოგადად ჩრდილოეთ ნახევარსფეროში, სადაც გრიპი ვრცელდება ხოლმე გვიან შემოდგომაზე და ზამთარში, აემის მოლოდინი არსებობს, რომ შესაძლოა წელს საყურადღებო, ასე ვთქვათ, გრიპის კუთხით ეპიციტუაცია იყოს.
აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ აუცილებელია, რომ ჩვენი საზოგადოება იყოს ინფორმირებული იმ საშუალებების შესახებ, თუ როგორ უნდა დაიცვათ თავი რესპირაციული ინფექციებისგან. COVID-ი არსად არ გამქრალა, ხო? COVID-ი არსად არ გამქრალა, COVID-ის შემთხვევები ომიკრონის სხვადასხვა ქვეშტამებით გამოწვეული შემთხვევები არსებობს, ფიქსირდება, თუმცა საბედნიეროდ არ აქვს რაღაც ისეთი მკვეთრი ზარდი ხასიათი და პლუს ამას განსაკუთრებით trebuie să urăgebuă COVID-ul mîndinare obaț risc grupe bistuș. Amitom aris აუცილებელი რომ ადამიანს თუ აქვს სხვადასხვა რისკ ფაქტორი და სხვადასხვა ქრონიკული დაავადებები და აქვს ეს რესპირაციული ჩივილები, აუცილებელია რომ COVID-ზე და გრიპზე ჩაიტაროს ტესტირება, რომ მოხდეს დიაგნოსტირება. რა ტიპის დაავადებებზე საუბრობთ? Კი ბატონო, რისკ ჯგუფები არის საკმაოდ ისეთი ფართო. პირველ რიგში ასაკოვანი და 60 წელს ზემოთ ადამიანები, შემდეგ თქვა გულის ქრონიკული ასე თქვა დაავადებები, ვისაც აქვს დიაბეტი, ვისაც აქვს ფილტვის ქრონიკული დაავადებები, ვისაც აქვს თირკმლის ქრონიკული დაავადებები და ვინც არიან თქვა დიალიზზე, ასევე სხვადასხვა იმუნოდეფიციტები, მათ შორის აინფექციაშიც ან სხვა გენეზის იმუნოდეფიციტები. კი ბატონო, მცირეწლოვანი ბავშვები ან ბავშვები, ვისაც აქვს სხვადასხვა ქრონიკული და თანდაყოლილი დაავადებები, ხო? თორცდები ქრონიკული დაავადებების ადამიანებისთვის უფასო არის ვაქცინაცია. ეს ჩამოთვალე, ვინცმე ჩამოთვალე ამ ადამიანებისთვის ყველასთვის უფასოა გრიპის ვაქცინაცია და რეკომენდირებულია რომ უკვე მალევე დაიწყოთ ვაქცინაცია, რადგან გრიპის ვაქცინის გაკეთების შემდეგ დაახლოებით 2-3 კვირა საჭირო რომ სრულფასოვანი ასე ვთქვათ იმუნიტეტი ჩამოყალიბდეს. ამიტომ როგორც აღნიშნეთ რომ გვიან შემოდგომაზე რადგან არის მოსალოდნელ შედარებით მეტი შემთხვევა, მას რომ ზად შევხვდეთ უკვე ვაქცინაციის ჩატარება იქნება ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი ჩვენი მოსახლეობისთვის. ძალიან დიდი მადლობა.